მდგრადი შინამეურნეობა. მდგრადი ოჯახური სასოფლო-სამეურნეო წარმოება გულისხმობს მდგრადი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკების გამოყენებას, რაც უზრუნველყოფს გრძელვადიან კეთილდღეობას, სასურსათო წარმოებას და უზრუნველყოფას როგორც სასურსათო პროდუქტებით, ისე სოციალური პასუხისმგებლობის შექმნას. აქ შევეხებით ძირითად პრაქტიკას, რომელიც გამოიყენება მდგრადი სოფლის მეურნეობის პირობებში. თესლბრუნვა და კულტურათა მონაცვლეობა, რომელიც ხელს უწყობს ნიადაგის ნაყოფიერების შენარჩუნებას, მავნებლებისა და დაავადებების შემცირებას და ფერმის პროდუქციის დივერსიფიკაციას. საფარი კულტურების გამოყენება, მაგალითად პარკოსნებისა და მრავალწლოვანი ბალახების თესვა კულტურებს შორის, რომელიც აუმჯობესებს ნიადაგის ჯანმრთელობას, დრგუნავს სარეველებს და მატებს ნიადაგს საკვებ ნივთიერებებს. მინიმალური დამუშავება, რომლის მიზანია დაეხმაროს ნიადაგის სტრუქტურის შენარჩუნებას, ეროზიის შემცირებასა და წყლის დაზოგვას. მცენარეთა ინტეგრირებული დაცვა, რომელიც გულისხმობს მავნებლების კონტროლის მეთოდების კომბინაციის გამოყენებას, როგორიცაა ბიოლოგიური კონტროლი, კულტურული პრაქტიკა და საჭიროების შემთხვევაში პესტიციდების შერჩევითი გამოყენება, გარემოზე ზემოქმედების მინიმიზაციის მიზნით. წყლის დაზოგვის ტექნიკის დანერგვა, როგორიცაა წვეთოვანი მორწყვა, მულჩირება და წვიმის წყლის შეგროვება, რაც ეხმარება ფერმაში წყლის მოხმარების შემცირებას. ორგანული მეურნეობა გამორიცხავს სინთეზური სასუქებისა და პესტიციდების გამოყენებას, ხელს უწყობს ბიომრავალფეროვნებას და ნიადაგის ჯანმრთელობას. ხე-მცენარეების ინტეგრაცია სასოფლო-სამეურნეო სისტემებში შეუძლია მრავალი სარგებელი მოიტანოს, მათ შორის ნიადაგის გაუმჯობესება, ნახშირბადის შთანთქმა და ბიომრავალფეროვნების გაზრდა. მესაქონლეობის ინტეგრირებას სასოფლო-სამეურნეო წარმოებაში შეუძლია გააუმჯობესოს ნიადაგის ნაყოფიერება და შეამციროს ნარჩენები. საზოგადოების ჩართულობა, ადგილობრივ თემებთან დაკავშირება, საგანმანათლებლო პროგრამების შეთავაზება და ადგილობრივი სასურსათო სისტემების მხარდაჭერა ხელს შეუწყობს უფრო მდგრადი სისტემის შექმნას. მდგრადი ოჯახური მეურნეობის უპირატესობებია გარემოს დაცვითი მდგრადობა, ბუნებრივი რესურსების, ნიადაგის, წყლისა და ბიომრავალფეროვნების დაცვა, ეკონომიკური სიცოცხლის უნარიანობა, ანუ უფრო მდგრადი და მომგებიანი სასოფლო-სამეურნეო ბიზნესის შექმნა. სოციალური პასუხისმგებლობა, სურსათის უნებლოვის ხელშეწყობა, ადგილობრივი თემების მხარდაჭერა და სამართლიანი შრომითი პრაქტიკის უზრუნველყოფა, ჯანმრთელობის გაუმჯობესება, უფრო ჯანსაღი და ნოყიერი საკვების წარმოება. მდგრადი სასოფლო-სამეურნეო წარმოება გვთავაზობს მრავალ სარგებელს, მათ შორის არის ჯანმრთელობა, გარემოს სიჯანსაღე და ეკონომიკური სარგებლიანობა. ამასთან იგი უზრუნველყოფს ბუნებრივი რესურსების მდგრად სარგებლობას, გარემოს რესურსების დაზოგვას და გარემოზე მინიმალურ უარყოფით ზემოქმედებას. მნიშვნელოვანია მდგრადი შინამეურნეობის გარემოს დაცვითი სარგებელი. ნიადაგის სიჯანსაღე, მდგრადი პრაქტიკა, როგორიცაა თესლბრუნვა და საფარის კულტურების თესვა, აუმჯობესებს ნიადაგის სტრუქტურას, ნაყოფიერებას და წყლის შეკავებას, საგრძნობლად ამცირებს ეროზიას და ზრდის ნახშირბადის შთანთქმას. ეფექტური სარწყავი ტექნიკა და წყლის გონივრული მართვის პრაქტიკა ამცირებს წყლის მოხმარებას და ხელს უშლის დაბინძურებას. მდგრადი სოფლის მეურნეობა ხელს უწყობს ბიომრავალფეროვნებას სხვადასხვა მცენარეული და ცხოველური სახეობებისთვის ჰაბიტატების შექმნით ეკოსისტემის მდგრადობის გაზრდით. სინთეზური პესტიციდებისა და სასუქებისადმი ნაკლები დამოკიდებულება ამცირებს ჰაერისა და წყლის დაბინძურებას, რაც სასარგებლოა ადამიანისა და გარემოს ჯანმრთელობისთვის. მდგრადი სოფლის მეურნეობის პრაქტიკა, როგორიცაა ნახშირბადის შთანთქმა ნიადაგში, ხელს უწყობს კლიმატის ცვლილებების შერბილებას, სათბურის გაზების ემისიების შემცირებით. მდგრადი პრაქტიკა ხშირად ამცირებს ძვირად ღირებულ რესურსებზე დამოკიდებულებას, რაც იწვევს ფერმერებისთვის წარმოების ხარჯების შემცირებას. მომხმარებლები სულ უფრო მეტად ანიჭებენ უპირატესობას მდგრადი სოფლის მეურნეობის გზით წარმოებულ სასურსათო პროდუქტებს, რაც ქმნის შესაძლებლობებს მდგრადი ფერმერებისთვის. მდგრადი სოფლის მეურნეობა ხელს უწყობს ადგილობრივ ეკონომიკას სამუშაო ადგილების შექმნით, რეგიონული სასურსათო სისტემებისა და საზოგადოებაზე დაფუძნებული სოფლის მეურნეობის ხელშეწყობით. მრავალფეროვანი კულტურული სისტემები და ჯანსაღი ნიადაგები მდგრად მეურნეობებს უფრო მედექს ხდის მავნებლების, დაავადებების და კლიმატის ცვლილების მიმართ.. მდგრადი სოფლის მეურნეობა აწარმოებს უფრო ჯანსაღ პროდუქტს, რომელიც თავისუფალია მავნე სინთეზური ქიმიკატებისგან. პესტიციდების გამოყენების მინიმიზაციით, მდგრადი სოფლის მეურნეობა ამცირებს მავნე ქიმიკატების ზემოქმედებას, რომლებმაც შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. მდგრადი სოფლის მეურნეობის პრაქტიკა ხელს უწყობს ახალ, ადგილობრივად მოყვანილ საკვებზე წვდომის უზრუნველყოფას, განსაკუთრებით იმ თემებში, სადაც ის ხშირად შეზღუდულია. მდგრადი სოფლის მეურნეობა ხელს უწყობს უფრო ჯანსაღ დიეტას, ახალი, ადგილობრივად წარმოებული პროდუქტების მრავალფეროვნების ხელშეწყობით.